მიმდინარე თვიდან საქართველოში H1N1 ვირუსის შემთხვევები მოიმატებს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელობის მონაცემებით ქვეყანა ეპიდემიის ღვარზეა, თუმცა პანიკის საფუძველი მაინც არ არსებობს. უწყების ბოლო მონაცემებით ქვეყანაში სულ გრიპის 227 შემთხვევა დაარეგისტრირეს. დაინფიცირებულების ჯანმრთელობის მდგომარეობა საშუალო და მსუბუქი სიმძიმის არის. რამდენიმე მათგანი საავადმყოფოში მკურნალობს. დაავადებულებს შორის უმრავლესობა 14-დან 30 წლამდე ასაკობრივ ჯგუფს განეკუთვნება. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში ამბობენ, რომ H1N1 ჩვეულებრივი გრიპი ასიმპტომების გამოვლენისთანავე კი სპეციალისტები პაციენტებს ექიმთან მისვლას ურჩევენ. ჩვენ შემთხვევათა მატებას ყვავილით, ჩვენ მეორებთ ვართ ეპიდემიის ზღვარზე. შემთხვევათა მატება იქნება არა უჩვეულო, სეზონური, მოსალოდნელი პროგნოზირებადი. თავარია თავიდან ავიცილოთ გრიპის შემდგომი გართულებები, მიმართოთ სამეცნიერო დაწესებულებას, მიმართოთ მივიღოთ ექიმის კონსულტაცია. ეს არიძლევას აბავს დღევანდელი სიტუაცია სკოლების დახურვისა, სწავლის პროცესის შეჩერებისა და ასე შემდგომ.